საქართველო-თურქეთის საზღვრისპირა სამ სოფელში შესაძლოა მოსახლეობა აღარ იცხოვრო სოფლებში, სადაც თავს მესაქონლეობით ირჩევენ, ადგილობრივებს მიწები გაუყიდეს. გავეთის, ნიალასა და ყარაბუღალოს მცხოვრებლებმა საკუთარი პრობლემა, ქართული ოცნების ასპინძის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატს გააცნეს. ადგილობრივები ამბობენ, რომ 419 ჰექტარ მიწის ნაკვეთზე კონკრეტულ ოჯახებს საიჯარო ხელშეკრულებები გაუქმეს. მოსახლეობის ინფორმაციით, ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტრომ სოფლის მფლობელობაში არსებული მიწის ნაკვეთები კერძო პირებზე ისე გაყიდა, რომ ადგილობრივებისთვის არაფერი უთქვამს. აქ ჩვენთან არ მოსულ არავინ და არ უთქია, გაიგერო, აქ მიწები იყიდება. 13 ოჯახი ვიყავით აქ, 16 ვიყავით, 8 აირე და დაირივნენ, 3 გავიდა უკვე. ეხლა უყიდიათ იმათ ეს მიწები, არავინ იცის ვინ იყიდა. გითხრესო თქვენო ფულის გადახდა დააგვიანეთო და იმიტომ გართმევთ მიწასაო. თუ კი დავაგვიანეთ, იმაზე სასამართლო არსებობდა და ის სასამართლო გადმახდევინებდა და მე იმფულს თუ დავაგვიანე და გლეხებს რაც შეგვიძლია და რაც შეგვეძლო იმას ვიხდიდით თავის დროზე და ნორმალურ დროზე. ეს მიწები ეხლა გაყიდული აბსოლუტურად საძოვრები და ყველაფერი და მოსახლეობის აღარაფერი აღარ არის. აი ეს საძოვრები რომელიც წყაროს წყლების ადგილს ჩამლის, იმ ადგილასაც კი არ მეშლებათ, რომ ესე იგი თავისი შრომით, თავისი ოფლით აი ეს წყალი საერთოდ ჩამოყვანი ნაგერავკაცმა იშრომა. სარგებლობის უფლება აღარ აქვს, იმიტომ რომ პატრონი დღეს არის უცხო.